25 დოლარად შეგეძლიათ აი ამ ნაკვეთის შეძენა აი ამ ხედით, 3100 მეტრ კვადრატულია, ბეტონის გზა მოდის და ნაკვეთზეც გზა არის შემოყვანილი, ეხლა დეტალურად დაგათვალიერებინებთ აქაურობას. როგორც ხედავთ, ხედი აქედანაც ჩანს, ეს არის უკვე ქვედა მხარე, ცოტა დამინდვრებაში რო გადადის. ნაკვეთი, რა თქმა უნდა, დახრილი ფორმისაა, თუმცა აი ტრაქტორს როცა მოიყვანთ, დამუშავდება იდეალურად მშენებლობისთვის რა. გამოდგება საინვესტიციოდ, ცალკე არის, როგორც ხედავთ, ბუნება აქვს ირგვლივ და ესეთი კარგი ხედით მართლა ესეთი სიახლოვით, სადღაც ალბათ აქედან 3 ან 4 კილომეტრი მაქსიმუმ რო იყოს ზღვამდე, თქვენი თვალითაც ხედავთ, აი ის ოაზისის კომპლექსია კადრში, რომელიც ჩანს. ზედა ნაწილსაც გაჩვენებთ, იქ სრულიად სწორია და საიდან და როგორ შემოდის გზას, მაგასაც დაგათვალიერებინებთ. აი აგერ არის ეს სწორი მონაკვეთი და აქედან ჩადის სამანქანო გზა. როგორც ხედავთ, ბეტონის გზა არის დასხმული. გზა მოდის როგორც ჩაისუბის მხრიდან, ასევე მეშვიდე რაიონის მხრიდან. გაზი, დენი, წყალი, ყველაფერი ადგილზეა, ყველა კომუნიკაცია მოკლედ. მხოლოდ ყიდვა სჭირდება.